ეხლა ჩეჩავ მატყლს, რადგან გავაკეთო ფთილები და შემდეგ ფთილები დაართონ. პირველი ჩანთა მალევე გავაკეთე, რადგან ძალიან პატარა იყო. და თან ძალიან ადვილია თექის გაკეთება. ქსოვა უფრო ძნელია ჩემი აზრით. ფლად ესე გაყოლოსაც არ ვაპირებ ამ საქმეს, მაგრამ როცა მომინდებან ამის ხასიათზე ვიქნები, მაშინ გავაკეთებ. ფერების გაკეთება ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ყვავილებისგან ვიღებთ ძირითადად ამ ფერებს. ნუ ესე პირდაპირ არ ვიცი, რომელი ყვავილისგან რა ფერს ვიღებთ, მაგრამ ნაწილი ვიცი მაგალითად. მარა ბაბა აკეთებს ხოლმე. ძირითადად ძაფებს უფრო ღებავს, პირდაპირ ძაფებს. ეს საქმიანობა ჩემი ერთ-ერთი ჰობია.